აბა როგორ ახარ? მინდა გითხრა, რომ დღევანდელი ჩვენი სპონსორი არის HyperX-ი. დიახ, არ მოგესმათ. ეგ HyperX-ი. პატივში ვარ, ხალხო, გაცნობოთ, რომ საქართველოში იწყება ახალი ფასდაკლება HyperX-ის მიერ 25%-ამდე გეიმინგ აქსესუარებზე. გეიმინგ მაუსები, გეიმინგ ჰედსეტები, გეიმინგ მაუსპადები, გეიმინგ კლავიატურები, მექანიკურები. დიახ, ამ ყველაფერზე იქნება 25%-ამდე ფასდაკლება საქართველოში, ექსკლუზიურად საქართველოში. ფასდაკლება იქნება 11 აპრილიდან 24 აპრილამდე. HyperX-ს მგონი წარდგენა არ სჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიყენებთ მაგ პროდუქტს საქართველოში. არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე განთქმული ბრენდია, რა თქმა უნდა. და ის რომ თან საქართველოში არის ფასდაკლება ამაზე, ვაფშე მაგარია. შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ოფიციალური რესელერებისგან შეძენა. ამ ფასდაკლებაზე წვდომა გექნებათ ჩემი ლინკიდან, რომელიც აღწერაში იქნება. დააჭერთ, გადახვალთ, ნახავთ ეგრეთ წოდებულ loot drops, ძალიან მაგარი გაფორმებულია სხვათა შორის. როგორც გითხრათ, დიდი ხანი არ იქნება ეს ფასდაკლება, 24 აპრილამდე გაქვთ ვადა, რომ გააკეთოთ ეს, ასე რომ მიჩქარეთ. როგორც ვთქვი, ყველაფერი აღწერაშია, შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკიდან და შეიძინოთ თქვენთვის სასურველი პროდუქტი სასურველ ფასად. ახლა კი გაგტოვებთ, შეგიძლიათ უყუროთ ვიდეოს. აბა თქვენ იცით, წავედი. ლინკი აღწერაშია. ინტროს მუსიკა. What up? It's It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი, რაღა თქმა უნდა, ირაკლასთან ერთად. ვიღებთ მიმებს. მიესალმე, ირაკლი. არ მისულები, გამარჯობა. კაი. ნო, მოკლედ, დაგროვდა მიმები, ჩემო კარგებო, რაც ძალიან სასიამოვნო და კარგია. შესაბამისად განვიხილავთ დღეს მიმებს, ნახოთ რა შემოგთავაზეს ჩვენმა მე. მომგერებმა. ყველანაირი ზედმეტი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ, მოკლედ მიმებს გადავხედავთ დღეს. იმედია მოგეწონებათ, დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა, ლინკი აღწერაში იქნება, მერე კიდე გეტყვით ამაზე, ასე რომ დავიწყეთ. შენი კომენტარი მინდა ამაზე, ირაკლი. რავი, ეს მემი ერთი ხუთჯერ ვიფიქრე ამის დადასტურება, არ დადასტურება. ძალიან სასიამოვნო ფოტოა, მინდა გითხრათ, რეალურად მასეა თან ზღაპორი და კატა, საწყალი კატა, მაგრამ ეცოდება მაგის ხელში. კატა მაგისტვის იყიდა საერთოდ, უნდა მოესუქებინა, მერე დაიკრა, პროსტა ძალიან გამოღანაპოლია და ეხლა უნდა გააგდოს. ჩაესუქებინა უნდა, ხო? ხალხის უმეტესობა რატომ არ ადასტურებენ ჩემს მიმს სლენდერას გრუპში? მათი მიმები. როცა მეცა სლენდერა მოფელი და ქოქა. ხო, ანუ ძალიან ესეთი პონტია რა. ხან ერთი და იგივე მიმები იჩნდება, ხან არ არის სასაცილო და ასე შემდეგ. მაგიტო არ დასტურდება. მომენტი, როდესაც ჩემი PicsArt-ით გაკეთებული ფოტო ვიდეოში მოხვდა, მაგრამ ზღაპამ 4 მიმქულა და მიწერა. არ გეწყინოთ ხალხო, ზღაპო მათემატიკა არ იცის, ასე რომ. ხო, ეგ ხო დაუვარდათ ბავშვობაში. დღეს უნდა ყოფილიყო ზღაპო, მაგრამ ვიღაცას ძილი მოუნდა. საათი დაფიქსირებულია, 12:04 არის ახლა. მომენტი, როდესაც გათამაშება მოიგე, მაგრამ გაგახსენდა, რომ შენი გათამაშება იყო. ხო, ბაზარი არა. აი ბედი თუ გინდა რა. შემდეგ გათამაშებაში უკვე ძალიან ბევრი entry გვაქვს უკვე. 1100 რაღაცა კომენტარი არის დაფიქსირებული. უმეტესობას დაწერილი აქვს თავის სახელი და გვარი. შესაბამისად მაგას გადავამწვევთ Facebook-ზე. ანუ გათამაშების დროს, როდესაც გამოვლინდება გამარჯვებული, მოვაწერინებთ Instagram-ზე ან Facebook-ზე. ან ორივეგან, ნახავთ. და ეგრე დავამწვევთ. Fortnite или PUBG? Fortnite. ფისუნია და ზღაპუნია. რა კაი მიმია. რა საყოლები არიან? აუ, კაი, მე ღადავები, თუ უკვე ვიცი რაცაა და არ მინდა, თან ჩართვა არ მინდა, თან კოპირაითია ამ მუსიკაზე. რამდენჯერ ამოვიდა რა, ხო აზე ხარ? აქაც მიპოვა. აუ, ეს თუ ვინც არ იცის, ეს ან ტრენდი, ამ მუსიკის ტრენდი გაიჩნდა მაშინ, როცა მე, ირაკლი და ზღაპორი ვიყავით ფქობულეთში დასასვენებლად. და მანდ გაეძრო ზუსტად მიმები ახალი დაწყებული ქონა, ხო მაგ დროს? ვისაც არ გაქვთ ნანახი, შეგიძლია ნახოთ ზღაპოს და ფიქას სექსუალურ ციკლ ამ სიმღერა. ხო, ეგეც იყო. სადაა, აქ არის ჯგუფშია? არ მახსოვს. კი, ჩემ პროფილს დააწექით და ბოლოში ჩატ. კაი, ხო, კაი. არ გვინახე თვით პიარი. რათვის პიარი, ჩემი ჯგუფია ბრატ, გადი შენ ვაფშე ვინახარ. ოკეი. ჩემი არქიდან მე მაგდები. შენ მარტო სახე ხარ თორე, უკან მე ვარ ძმა. ძალიან ცოტა ჭღერდა დავარ ირაკლი. მე ვარ. ძალიან ცოტა ჭღერდა დავარ მე ირაკლი. ძალიან ცოტა ჭღერდა. შენ არავინ არ ახარ, მე სახალხო არტისტი ვარ. ახლა გაჩვენებ ნადულ მუსიკას. მე გაიწვა ლოდინში, იო, არაც უხევდა ბალიში. ეი, შეხედა ბევრი არაყი. სხვათა შორის უკვე 100,000-ზე მეტი ნახვა აქვს, ხო იმ ვიდეოს? კი, 120. ყველაზე ძალიან დიდი მადლობა ასტიკაი გამოხმაურებისთვის მაგ ვიდეოზე. ბევრი ვიწვალეთ და მიხარია რომ დაგვიფასეთ. რა ბევრი ვიწვალეთ, ჩემო სულ 1 საათში გადავიღეთ. ბიჭო, ხო, მაგრამ როგორ შეიძლება ჩამოვედი, არა? მონტაჟი არ უნდა და მერე მაგას. 1 საათში სიმღერა დავწერეთ, 1 საათში კლიპი გადავიღეთ. 4 საათში, 4 საათში. არავინ. მე ვეძებ ღამის პირველ საათზე ბექას მეგობრებში ყველა მარის. ვერ იპოვით დამიჯერეთ. ცრემლის სმაილები მაყარეთ. ცრემლის სმაილები. უიდე, დაეცი? არა, როგორ გეკადრება? გეთახვა. არა, კარგი იყო. საღონდა ის. უიდე, დაეცი acting skills 5 მილიონი. მსახიობესი მსახიობი. ოსკარი. მოხვედი? ოსკარი. ოპა, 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 რაღაც აუდი დავინახე. Oh my god. Nice, კაი იყო. სონიკორს მაგრამ ველოდები ნაკლს იჩდება ხო არ გადაოფ. და ამდენ ხანს აბაზანაში რას აკეთებ მე? რასენგან? რა თქმა უნდა, ყველას ხო გაკეთებული. და ის კიდე რა ქვია, ხელებიდან წყალი რო ჩამოდის რა ხოაზე ხარ რა. ავატარი ვარ. იტაჩა. ახ, nice. Johnny, Johnny, Yes, Papa. Eating sugar, No, Papa. Telling lies, No, Papa. Open your mouth. კაი, ხო ჩაეთვალათ ჯანდაბას. რა ბოროტები ხართ მოკლედ? აი რატო უნდა იღადავოთ ადამიანს სიცილზე? ნუ კაი ხო, სიცილე არა მაქვს ნორმალური, მაგრამ მაინც. ოპა, ოპა, კიდევ ერთი სონიკ მემი. დედა ჩემი. ებო. Nice. არ ვიცი საიდან იცის ამან, მაგრამ ზღაპო, ერთ ჭიქა ჩაიში ყრის 4 კოვს შაქარს. 4-ს. როცა შაქარი გაძვიდა ზღაპო. კაი, იყო მომეწონა. ყველა მიმქოლა ვაფშე. ზღაპო მაინც 4-ს დაუწერდა აზრი. ხო. თეთრი ზღაპო მაინც 4-ს დაგიწერდა. აუ ეს ფოტო რო ვნახე გამოვშტერდი მე. მაგრამ მივასებათ ეს ფილმი. დროში მოგზაურმა უბრალოდ გადაადგილა სკამი დრო. ამ დროს მე მოგიგე ძმაო პარალელურ სამყაროში. მაგრამ ჩვენი რევანში მაინც იქნება. ადრე თუ გვიან ჩამომრჩები რაღაცაში. იოცნებენ. ეხლავე წამო გადაშევიდე. 2 წელი კი არა და 1 წელი არ მეთამაშია წამო. დაჟე ხო? მეც. მაგრამ შენ ვარზუნას თამაშობ ეგრე არ ითვლება. შენც თამაშობ. ორი ხელი ვითამაშე სულ. შენ და ზღაპორი შენ ათენებს. ასე შეიძლება რომ ითამაშო მაინც ისეთი ნუბი დარჩები აზრი. ეს გესმით? ეკა იწვა ლოგინში. ყველაფერს უხდება. ბალიში. ვაფშე ყველაფერს უხდება ძმაო. შეხეთქა ბევრი არაყი. ამოყო თავი ვანაში. ეი, nice. აუ, გადაო. ვიღაც რა გინდა ყველაზე მეტად ბეკა. ირაკლა და ზღაპორი. ბაზარი არა. ვეთანხმები ამ მიმს 100%-ით. მინდა გითხრათ. აუ შოთა რა სახე აქ. დავინახე რომ კლასელმა შოკოლადი ბიჭო. ხო, კაი ხო ვერ წავიკითხე. დავინახე რომ კლასელმა შოკოლადები ამოიღო ამ დროს მე. ცოტა cringe მაგრამ არა უშავს. მაგრამ შოთას სიფატი უხდება. გადაო, როდინდელი მუსიკა ჩემი კაი. Nice. გადაო, რა კარგად დაასდა. ჩემო ლიტო. Wow, ნახე რა სიგმა მეილა. მადამ. მარიამი. Nice. ეგეთალად კარგი იყო. POV ირაკლი ადასტურებს მიმს ბექას სიდაბლეზე. ღილაკი მაუსი ირაკლის თითი. Nice. ჩემი არასერიოზული ფიქრები. სლენდერას სიმღერა. ოკეი. ანუ თუ ვერ მიხვდი. წერდით იმაზე ორით მეტ ჩვენს. ხო, ბაზარი არა, ეხა ლოვი ალბათ სხვა გოგოზე ფიქრობს, also მის ლენდრამ მწერები თქვა თუ. აი მაგაზე იყო ზუსტად საუბარი. ცოტა ვიცოდით ეგეთ რეაქციას რო გამოიწვევდა, ვიცოდით. ო, ირაკლი დამიდასტურა მიმიო. ძალაუფლებას უგრძნობ. როცა გამაგარი კაცია იმენა. მამა ჩემი ბენზინის გასამართ სადგურთან. ცოტში პაპა ჩემი. ვაფშე აღარ ვივლი მანქანით. ეგ გაიწვა ლოგინში. კაი. არა წუხებდა ბალიში. შეხეთქა ბევრი არაკი. ამოყო თავი ვანაში. კრეატივ. ლამაზი ხელებია, ფეხებია, წვერებია, ახმელი დღეებია, წებია, ხებია, ბექა იწვა ლოგინში. სააღოლ? აი ამას ქვია იწვალა კაცმა ძმაო. იწვალაო ძმაო, რესპექტ. ლიზივს ზღაპური. კი არა ზღაპო. მაგაზე დაგერხები. კარგია, კარგია. რატომ მოხვედი რომეო? შენღა გვაკლდი. ოპელი ჩამიქრა და პერემიჩკები ხო არა გაცატყო. ოკეი. ახ, კაია, ოპელი რო ქრება ასწორებს. იგივე ვაიბი ძმაო. რო ვიღებდით ეგ ვიფიქრეთ. ცოტში. ჩავამსხენი აქედან. ისწავლეთ მიმის გაკეთება და არა სლენდერას თავის ვინმეზე დამონტაჟება, როდესაც ეს სასაცილო არ არის. ეს ვანახეთ. არავინ ზღაპოს შობლები. არა უშო თუ არ ახეთ ისეთი მემია ხელმეორეთაც გამეორება ცოდნის. კი. რა კარგად დაედითა. ნაის, მომესონა, ცოტი მაგარი იყო. სიტუაცია 1998-1954 იაპონეთი თრინავი მოფრინავს, მაგრამ ტყვიები აღარ აქვს. ტყვიები აღარ აქვს. მიხდი? მიხდი? კი, მიხდი. ნუ და შემდეგი. ოკეი. ეს ის არა, რა ქვია? და ის არის Avengers-ში ხო, ქორის თვალა. ყველაზე დიდი ლიდერები არიან პატარები ხო და თვალში ხო არ გეპატარავები. ე, ბიჭო, თვალში ხო არ გეპატარავები. MC ბეკაიო. 500 ლარის is good. 500 ლარის. უეჭველი გამოიწერეთ ირაკლას არხი, უეჭველი. ეს სიმპონჩი გააკეთეს, რა ვითომ მიევიდა მე დასწურიო, მაგრამ. არა, ეგრეც არ არის, მაგრამ ანუ გამოიწერეთ ირაკლას არხი, დავაძლოთ YouTube-ზე მოსვლა. დაგაძალებ მე შენ რაღაცას. უნდა მოხვიდე, არ მაინტერესებს. ეგ გაიწვა ლოგინში. არა წუხებდა ბალიში. კარგად წევს დავიძინეთ სიამოვნებით. შეხეთქა ბევრი არაყი. კაია. ამოყო თავი ვანაში. იცის? ლამაზი ხელებია, ფეხებია, წვერებია, ახმელი დღეებია, წებია, ხებია, გაიწვა ლოგინში. Those moves. რა ვარი ცეკვავს? როცა მოგესამეთ ჩარტე გზა დაგველოსა და სტუმრები მაინც არ მიდია. კარგია. ეგ არა და გორის ციხე. ამოვწურეთ მიმები მარაგი დღეისთვის ხო? იმედია მოგეწონათ შემოკარგებო. შეგახსენებთ რომ არის გათამაშება ჩატარდება შაბათს 16 აპრილს. შესაძლოა მოიგოთ კლავიატურა ან VRBOX-ი კონტროლერთან ერთად. აუცილებლად მიიღეთ მონაწილეობა. აღწერაში იქნება ვიდეო, რაზეც უნდა გადახვიდეთ და დააკომენტაროთ თქვენი Facebook-ის სახელი და გვარი რომ გადავამოწმოთ. წარმატებებს გისურვებთ ყველას. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ. მე კიდე გნახავთ შემდეგ ვიდეოში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და Peace.